ჩვენო ძვირფასო ქართველებო, ჩემო ძვირფასო საქართველო, გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელიწადს. სიკეთის, სიყვარულის, ჯანმრთელობის, ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ეს ახალი წელი. გველის წელია, მაგრამ სიბრძნის და სიყვარულის სავსე წელი ყოფილიყოს. გილოცავთ კიდევ ერთხელ და გაიხარეთ. გაიხარეთ და ვისურვებ, რომ ერის და ბერის მთლიანობა, ერთიანობა ყოფილიყო სრულიად საქართველოში. და მე მინდა ეს ჩემი მილოცვა ერთი გენიალური ლექსით დავამთავრო. თუ ჩემი ძმა ხარ, ერთიც მიმღერე და დაუჩოქებ მიწას მუხლები. მაშ გამარჯვებად კბილო სიცოცხლე დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი. ვინ მისცა ფერი მუხრანის ღვინოს, ვინ მისცა ფერი არაგვის ველებს, სადამდე უნდა რომ ზეთ ედინოს გავარვარებულ ციურ მთაველებს. სხვა რომ მოკვდება მისთვის რა არის? წავა გაქრება როგორც სიზმარი, მე კი რა უყვამ გოლიათ მთებს, რომ ქონდრის კაცსაც დევად აგანსებს. ნეტავ სად აქვს ამ ზვარებს ბოლო, ვინ დარქო ერთად ამდენი ვაზი, ნეტავ არ ქონდეს სულაც სამშობლო ან და არ იყოს ასე ლამაზი. სხვა საქართველო ნეტავ სად არის? რომელი კუთხე, რომელ ქვეყნისა, ვის ცუდგავს აგრე ცეცხლის ღადარი, ქვეყნად სამოთხე, სხვას ვიღს ეღირსა. დაუბადებულ ვარ, რომ მიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. მაშ გამარჯვებად კბილო სიცოცხლევ დავრჩებით ერთად ჩვენ განუყრელი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩემო ძვირფასო ქართველებო და საქართველო. დამდეგ შობა ახალი წელს. იხარეთ, იხარეთ და იხარეთ. გაგიმარჯვეთ.